მასწავლებლის პროფესიული დღე აღინიშნა ნომერ 1 საჯარო სკოლაში. მუნიციპალიტეტის მერი და რესურს ცენტრის ხელმძღვანელი იმ პედაგოგებს შეხვდნენ, რომლებმაც პროფესიად მასწავლებლობა ბოლოს 3 წელი აირჩიეს. ოზურგეთის სინამდვილეში მათი რიცხვი არც თუ ისე მცირე, 65-ია. შეხვედრის ფორმატი უშუალო და თავისუფალი იყო. ახალბედა პედაგოგებმა თავიანთ მოტივაციაზე ისაუბრეს, თუ რატომ პედაგოგობა. ასევე შეხვედრისას გაჟღერდა იმ სკოლებისია, რომელთა სრული რეაბილიტაცია, ასევე თავიდან აშენება დაგეგმილი. ახალგაზრდა პედაგოგი ვარ, ახალი კადრი ვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ. აი ეს არის ადგილი, რაც ჩემთვის არის მნიშვნელოვანი, ბედნიერების და ელექსირის წყაროა, დადებითი ენერგიის. როცა კლასში შევდივარ და ეგეთთან გამოდივარ, დაღლილი კი არა, უამრავი ენერგიით ვარ, სავსე და კმაყოფილი ვარ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო საერთოდ ჩემ კოლექტივს და მთლიანად სამასწავლებლო გუნდს და მინდა მივულოცო მასწავლებლის დღეს მთლიანად მასწავლებლის კოლექტივს. არ დამავიწყდება არასდროს, როცა პირველი სასწავლო წლის ბოლოს დავინახე რეალურად შედეგი, თუ რა ცოდნა მივეციბა უშვებს, რაში გავიზარდეთ ერთად ისინიც, როგორც მე ასევე. და აი ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ბედნიერება, როდესაც მათ ბავშვებში ჩადებული შრომის შედეგს ხედავ. მასწავლებელთა დღის აღნიშვნის რაღაც კვირეული გამოგვივიდა. პრინციპში ის დავიწყეთ ზუსტად იმ დღეს, როცა ყველგან აღინიშნება 5 ოქტომბერს ყველა საჯარო სკოლაში მადლის მიგებით მასწავლებლებისთვის და ჩვენ გადავწყვიტეთ გამოგვეყვა ერთი დღე იმ ადამიანებისთვის, რომლებმაც გადაწყვიტეს პროფესიაში შემოსვლა. არჩევანი გააკეთეს ოზურგეთის საჯარო სკოლაზე, სკოლებზე და დღეს ჩვენ პროფესიული დღე მიულოცეთ ასეთ 63 ადამიანს. მე მინდა მათ წარმატებები ვუსურვო და დარწმუნებული ვარ, რომ ისინი არასოდეს არ ინანებენ, რომ გადადგეს ნაბიჯი, გახდნენ მასწავლებლები პირიქით, ამ სიყვარულით, ამ რწმენით და ამ იმედით გააგრძელებენ საქმიანობას. მიულოცავ მასწავლებლებს პროფესიულ დღეს, ყველაფერს საუკეთესოს უსურებ, წინ დიდი გამოწვევები არის. დღევანდელ დღეს ვიყავი ამაყი, როდესაც განათლების სისტემაში ამდენი ახალგაზრდა შემოვიდა. ეს არის დაფასება იმისა, რომ სწავლა აუცილებელია, სკოლა აუცილებელია და პირობები შექმნილია იმისათვის, რომ ჩვენი მომავალი თაობა იყოს უფრო ხალისიანი, უფრო საიმედო ხელში და ყველას გამოცდილებს, გამოუცდელებსაც ყველას წარმატებებს უსურვებ.